სამომავით ბავშვობა უპროსება. ეთერშია საბავშვო ინფორმაცია შემეცნებითი გადაცემა მიკროფონი. ჩვენ პატარა ჟურნალისტებმა დღეისათვისაც ბევრი საინტერესო ინფორმაცია მოგიმზადეთ და გვინდა რომ თქვენს გიამბოთ. ჩვენ დღესაც მოგვიყვებით ჩვენი თანატოლების და ჩვენი საყვარელი თელავის შესახებ. მარი მარგალიტაშვილმა ნიჭიერი ბავშვის შესახებ მოგვიმზადა სიუჟეტი. საკუთარი რესპონდენტს მარი დღეს ჩვენს გაგვაცნობს. მე დღეს მიკროფონის მაყურებელს კიდევ ერთ ნიჭიერ ჩვენს თანატოლს გავაცნობ. ამჯერად მინდა 14 წლის მე ვიოლინის თადა დატუკიშვილის შესახებ გიამბოთ. საკუთარ გეგმებზე კი პატარა მუსიკოსი თავად ისაუბრებს. თათამ 5 წელია, რაც ვიოლინოს შესწავლა დაიწყო და დღეს უკვე საკმაოდ კარგი შემსრულებელია. ის ამჟამად თელავის ნიკო სულხანიშვილის სახელობის სამუსიკო სასწავლებლის მოსწავლეა. მისი პედაგოგი გალინა ალისიმოვაც აცხადებს, რომ თათა დათუკიშვილი პერსპექტიული მუსიკოსია და მისი მომავალი წარმატებებით მხოლოდ თათა შრომის მოყვარეობაზეა დამოკიდებული. როგორი ბავშვია თათა დათუკიშვილი? გთხოვთ დაახასიათოთ ის. თათა ნიჭიერი მოსწავლეა, ბეჯითი ნიჭიერი და ძალიან უყვარს ინსტრუმენტი, ვიოლინო. ძალიან უნდა გააგრძელოს სწავლა შემდეგ კონსერვატორიაში. ამიტომ ძალიან ბევრს მუშაობს. როგორი პერსპექტივა აქვს პატარა მუსიკოს? Ну, წინასწარ ძალიან ძნელია თქმა, რა იქნება მომავალში და როგორი გოგო გაიზრდება. მაგრამ თუ ესე გააგრძელებს, იშრომებს, მე მგონი კარგი და დიდი მომავალი ექნება და თელავში კიდე გამოჩნდება ერთი მუსიკოსი ნიჭიერი. სხვადასხვა კონკურსსა თუ ფესტივალში აქვს მონაწილეობა მიღებული და მისი შესრულება ყოველთვის მსმენელის აღფრთოვანებას იწვევდა. პატარა მუსიკოსმა თელავში ორი სოლო კონცერტიც გამართა. მან ასევე მიიღო მონაწილეობა კონკურსში ეძიე ვარსკვლავი, სადაც პატარა თელაველი მე ვიოლინე სიგელით დააჯილდოვეს. თათა მუსიკალურ ნაწარმოებებს ფორტეპიანოს თანხლებით ასრულებს. მისი კონცერტმაისტერი ლია ბაიხანაშვილია. მას განსაკუთრებით მოცარტი და ბახის ნაწარმოებების შესრულება უყვარს. და კიდევ. თათას უზომოდ უყვარს სცენა. ამბობს, რომ სცენაზე მდგომა მისთვის უდიდესი სიამოვნებაა. უფრო დიდი სიამოვნება კი ის არის, როდესაც მისი შესრულებით მსმენელი კმაყოფილია და აპლოდისმენტებით ასაჩუქრებს მას. გოგონა ოცნებობს, რომ სცენაზე ორკესტრის თანხლებით შეასრულოს ნაწარმოებები. როდის გადაწყვიტე ვიოლინოს შესწავლა და რატომ ვიოლინო? როდესაც 9 წლის ვიყავი, გადავწყვიტე, რომ მივსულიყავ ვიოლინოზე, იმიტომ რომ ძალიან მიყვარდა ეს ინსტრუმენტი და მიმაჩნდა, რომ ეს ძალიან კარგი იყო და ძალიან მომწონდა მისი ხმა და ჟღერადობა და მინდოდა, რომ მეც შემოგზნო მისი ხმა ახლადან. რომელი კომპოზიტორების ნაწარმოებებს ასრულებ ყველაზე ხშირად და რატომ? ბახის ნაწარმოები, იმიტომ რომ მომწონს მისი ეპოქა და პოლიფონიური აზროვნება. რომელია შენი საყვარელი მუსიკალური ნაწარმოები? ჩემი ყველაზე საყვარელი ნაწარმოებია ხორუმი, იმიტომ რომ ეს არის ქართული და მასში ნამდვილი ქართული სული დაევს. რა სამომავლო გეგმები გაქვს? მინდა რომ განვაგრძო სწავლა ვიოლინოზე, ჩავაბარო კონსერვატორიაში და გავხდა კარგი მუსიკოსი. აპრილში თბილისის კონსერვატორიაში ტარდება კონკურსი, სადაც თათა დათუკიშვილიც მიიღებს მონაწილეობას. ამჟამად თელავილი მე ვიოლინე სწორედ ამ კონკურსისთვის ემზადება. სწავლის გაგრძელება კონსერვატორიაში უნდა. სწავლის დასრულების შემდეგ კი, როგორც თვითონ აცხადებს, ოცნებობს, რომ პროფესიონალი მევიოლინე გახდეს.
დადით დარბაზებში დიდი აუდიტორიის წინაშე გამოდის. მისთვის მისაღწევად ის თავდაუზოგავად შრომობს. მიკროფონი პატარა თელავე მუსიკოს წარმატებებს უსურებს. ჩვენ იმედი გვაქვს, რომ თათა დათოკიშვილის სახელით მალე ყველასთვის ცნობილი გახდება და ჩვენი თელავი წინამაყებს თელაველი გოგონას წარმატებებს.